ბავშვობაში ხშირად დავდიოდი აქ, რადგან დედაჩემი მუშაობდა სიმონ ჯანაშიას სახელობის საქართველოს მუზეუმში. მქონდა ჩემი საყვარელი ადგილები და ამოჩენებული ექსპონატები. განსაკუთრებით მიზიდავს სამკაულების დათვალიერება და მათ შორის გამოვარჩევდი ოქროს დიადემას. დიადემაზე სარკისებრად არის გამოსახული ცხოველთა ბრძოლის სიუჟეტები და ასევე ძალიან შთამბეჭდავია სხივანა საყურეები, რომელიც კოლხური კულტურისთვის დამახასიათებელი იყო და მზის სიმბოლოს უკავშირდება. ერთი შეხედვით შეიძლება ვიფიქროთ, რომ ეს დიადემა იყო სადღესასწაულო, თუმცა ხმარების კვალი არ ეტყობა და ამიტომ მეცნიერები ვარაუდობენ, რომ დაკრძალვის რიტუალისთვის გამოიყენებოდა. შთამბეჭდავია, რომ შეგვიძლია მოვიდეთ მუზეუმში და ერთ სივრცეში ვნახოთ ექსპონატები, რომლებიც ოქროს საწმისის მითს უკავშირდება.